უკრაინა რუსეთს აფრთხილებს, რომ სასწრაფოდ განიხილონ ცეცხლის შეწყვეტის საკითხი, რათა დროულად შეკეთდეს ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის ელექტროგადამცემი ხაზი, რომელიც უკრაინელ და რუს ჯარისკაცებს შორის გამართული ბრძოლის დროს დაზიანდა. სარეზერვო დიზელის გენერატორი ელექტროსადგურს დენით მხოლოდ 48 საათით უზრუნველყოფს. თუმცა ზოგიერთი ექსპერტი ამბობს, რომ საწვავი, რომელიც ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის გულში მდებარეობს, უკვე 20 წელზე მეტია გრილდება. If you lose power თუკი ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდება მოქმედ რეაქტორს, ეს გამოიწვევს ბირთვის გადახურებას და გარკვეულ პირობებში შესაძლოა საერთოდ გადნას. ეს რეაქტორები უკვე დიდი ხანია გამართულია. შესაბამისად ტემპერატურაც დაეცა. ნარჩენი სითბოს ნელ-ნელა ქრება. ამიტომ რეაქტორს აღარ ემუქრება გადნობის საშიშროება. მიუხედავად ამისა, ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოში აცხადებენ, რომ გაითიშა ატომური ელექტროსადგურის მონიტორინგის სისტემები. სწორედ ამიტომ მოითხოვენ, რომ სადგურზე სააგენტოს ინსპექტორები ჩავიდნენ.